როგორ უნდა დაპატიჟო ნებისმიერი ქალი პაემანზე. პირველი შეცდომა არის შეხვედრის გადადება. ანუ როდესაც შენ დღესვე არ სთავაზობ, რამდენიმე დღის შემდეგ სთავაზობ. ნებისმიერ ქალს აქვს ბევრი დიალოგი მესენჯერებში და ბევრი ვარიანტი, ვისაც შეუძლია რომ შეხვდეს. შესაბამისად მას შეუძლია რომ უბრალოდ ბანალურად დაგივიწყოს. და მე მესმის რომ მამაკაცთა სრული უმრავლესობა მზად არის მთელი კვირა ელოდოს, ოღონდაც აი იმ ქალს შეხვდეს, რომელიც მას მოეწონა. მაგრამ თანამედროვე რეალობაში ქალების პირადი ცხოვრება რადიკალურად განსხვავდება მამაკაცების პირადი ცხოვრებისგან. იმისთვის რომ ქალისთვის საინტერესო იყოს, გაცნობის პროცესი არ უნდა ჩერდებოდეს და სულ უნდა ვითარდებოდეს. ეგ შეგვიძლია თევზაობას შევადაროთ. როდესაც თევზი წამოეგება, ძუა სულ დაჭიმული უნდა იყოს, ტონუსში უნდა იყოს. რადგან თუ მოადუნებ, შეიძლება ბანალურად გაგექცეს ეგ თევზი. ამიტომ შეხვედრა იდეალურ შემთხვევაში იმ დღესვე უნდა ჩაინიშნოს. ხოლო უკიდურეს შემთხვევაში მეორე დღეს. შეცდომა ნომერი 2, როდესაც ქალისგან ნებართვას იღებ შეხვედრაზე. ანუ ქალისთვის შეხვედრის შეთავაზება უნდა ჟღერდეს როგორც უკვე გადაწყვეტილი ამბავი. და არა თუ როგორც კითხვა. შესაბამისად, არასდროს უთხრა ქალს, ყავა ხომ არ დაგველია. ან ხომ არ გინდა რომ შევხვდეთ. ან იქნებ რამენაირად შევხვდეთ. ამ და ამგვარი ფრაზებით უბრალოდ ქალს აკისრებ ინიციატივას. შედეგად ის მომენტალურად ხვდება რომ შენთან მოსაწყენი იქნება. მას კი ემოციები სჭირდება. ქალი არასდროს შეხვდება იმ მამაკაცს, რომელიც თვითონაც არ არის დარწმუნებული თავისივე შეთავაზებულის ფასეულობაში. შესაბამისად შენი შეთავაზება პირველი ქალში უნდა იწვევდეს ემოციებს და მეორე დამაჯერებელი უნდა იყოს. ბანალური მაგალითი, ჩვენ სასწრაფოდ უნდა შევხვდეთ ერთმანეთს. ან ჩვენ ვალდებული ვართ რომ შევხვდეთ ერთმანეთს. მსგავსი მიდგომა ინტრიგასაც იწვევს და ბევრად დამაჯერებელიც არის. შემდეგ შეიძლება გკითხოს და სასწრაფოდ რატომო. და აი ამ მომენტში უნდა დაიწყო დამარილება. მე ძალიან მაგარი წინადგრძნობა მაქვს ჩვენს შეხვედრასთან დაკავშირებით. მოგვიანებით კი იმასაც ამატებ რომ მოდი დღესვე ვქნათო. და აქ მე ბანალური მაგალითები მომყავს შინაარსის გასააზრებლად, რომელიც სიტუაციურად უნდა მოარგო. ამიტომ შაბლონურად ნუ გადაიტანა ამ ყველაფერს შენს მიმოწერაში. და სულ რომ ეს ყველაფერი ძალიან ეფექტურად შეასრულო, მაინც არ იმუშავებს თუ შენ დაუშვებ შეცდომას ნომერი 3. ანუ თუ ქალის არას და ზოგადად მისი უარყოფის მცდელობებს სერიოზულად თუ მიიღებ. თუ ის გეუბნება რომ ძალიან დაღლილი ვარ, იქნებ დასვენების დღეებზე გადავდოთო, სინამდვილეში ეგ საერთოდ არც არის უარი. ის შეიძლება ბანალურად თავისი გარეგნობის გამო ამუხრუჭებს. იმიტომ რომ ის დღეს არ არის თუნდაც ჩვეულ ფორმაში. ასეთ ვითარებაში შენ შეგიძლია უთხრა, მისმინე, მე მესმის რომ ახლა დიდი ალბათობით ფორმაში რომ არ ხარ, მაგიტომ ამუხრუჭებ. ამიტომ შენ მაგაზე არ ინერვიულო. უბრალოდ მენდე. ისეთი შეხვედრა გვექნება რომ უბრალოდ გაფრთიანდები. და არა, რედბულის დალევას არ გთავაზობ. თუმცა არც მაგაშია პრობლემა. რომ სწავლიოთ, ეგ არ იქნება შენი გაფრთიანების მიზეზი. მორჩა, ეს სრულიად საკმარისია იმისთვისაც რომ დაგეთანხმოს და იმისთვისაც რომ კიდევ უკეთ მიხვდეს რომ შენ არ შედიხარ მამაკაცთა იმ 99%-ში, ვისთანაც მას უბრალოდ მოსწყინდება. და კი, არის ხოლმე ისეთი შემთხვევებიც, როდესაც ქალი მაინც უარზეა. როდესაც გეუბნება დღეს არ შემიძლია სხვა დროს იყოსო. მაგრამ აქაც კი სიტუაციის შენს სასარგებლოდ კონვერტაცია არის შესაძლებელი. უბრალოდ შემდეგი შინაარსი უნდა უთხრა. მე მესმის რომ შენ სიამოვნების გადადება გინდა. ანუ ჩემი გადადება როგორც დესერტის. მაგრამ მერწმუნე, ჩვენი ურთიერთობა მხოლოდ ერთი შეხვედრით არ შემოიფარგლება. ამიტომ მოდი დღესვე შევხვდეთ. და რომც ისე უარი გითხრას, უკვე აგიხსნის ეგ უარი რასთან არის დაკავშირებული. და დიდი ალბათობით ალტერნატიულ დღეს თვითონვე შემოგთავაზებს. შეცდომა ნომერი 4. შეხვედრამდე ქალის გათბობის პროცესის ძალიან გაწელვა. საუბარი მაქვს ძალიან გაწელილ პრელუდიაზე. ანუ მიმოწერის ან ზარის მეშვეობით ქალის გახურების გაწელვა არის გამოცდილი მამაკაცების პრეროგატივა, რომლებიც ქალთან ძლიერი პოზიციიდან გაცნობის ვიდეოკურსის მიხედვით გადიან პრაქტიკას, ან უკვე აქვთ სოლიდური გამოცდილება. და ამასაც თევზაობას შევადარებ. მხოლოდ გამოცდილ მეთევზეს შეუძლია თავს მისცეს იმის უფლება რომ თევზს დიდი ხანი ეთამაშოს. იმიტომ რომ ის სწორად გრძნობს და სრულად აკონტროლებს სიტუაციას. შესაბამისად ის მაგ პროცესითაც ტკბება, იცის რომ ისედაც მის ხელშია ყველაფერი. როცა მოუნდება მაშინ მოკაჩავს. თუ დამწყები იზამს იგივეს, დიდი ალბათობით თევზი გაექცევა. ამიტომ თუ შენ დამწყები ხარ, დელიკატურად, მაგრამ სწრაფად უნდა მოკაჩო. ანუ ქალთან დისტანციური კომუნიკაცია უნდა გააგრძელოს ზუსტად იმ მომენტამდე, სანამ ქალი არ მიხვდება ექვს ბანალურ პუნქტს. პირველი, შენ ადეკვატური ხარ. მეორე, შენ არ ხარ ვიღაც მშიერი ლოხი.
მესამე, შენ აბსოლუტურად დარწმუნებული ხარ, რომ ორივეს გაგისწორდებათ ერთმანეთი. მეოთხე, შენ რაც გჭირდება იმის აღება შეგიძლია და იღებ კიდევაც. მეხუთე, შენს გეგმებში არ არის მისი ერთჯერადი გამოყენება. და მეექვსე და მთავარი, შენ შეგიძლია თამაში და კარგად იცი ამ თამაშის წესები. და ზუსტადაც აქედან უნდა გადავიდეთ შეცდომა ნომერ 5-ზე. როდესაც მამაკაცებს, განსაკუთრებით უფროსი ასაკის მამაკაცებს, რომლებიც უსმენენ ჩემს ვიდეოებს, გონიათ, რომ ქალთან კომუნიკაცია ძალიან სერიოზული უნდა იყოს. ანუ რომ მე ქალს უნდა მოვაჩვენო თავი როგორც ვიღაც მნიშვნელოვანი პიროვნება, რომელსაც საზოგადოებაში სერიოზული რანგი უკავია. თორემ ქალი იფიქრებს, რომ ვიღაც არაფრის მაქნისიც ანც არა ვარო. საქმე იმაშია, რომ ბოლო რამდენიმე ათწლეულში ობიექტური რეალობა რადიკალურად შეიცვალა. დღევანდელ რეალობაში ქალები ბევრად თავისუფლები არიან თავიანთ არჩევანში. შენ უბრალოდ არ იცი რა ხდება საშუალო სტატისტიკური ქალის თუნდაც ინბოქსში. და მათი 97% კი სუბიექტური შეგრძნებების ფონზე აკეთებს არჩევანს. შესაბამისად შენი სერიოზულობა სჭირდება მხოლოდ იმ 3%-ს, რომლებიც თავიდანვე ოჯახის შექმნაზე არიან ორიენტირებული. მაგრამ თუ ჩვენ ქალთა უმრავლესობაზე ვისაუბრებთ, სამწუხაროდ მათი мотиваცია არის ემოციური თამაშები და მეტი არაფერი. და ამ თამაშში იქნება ოჯახები, რაც რა შედეგებამდეც მიდის კი ვიცით ისედაც. ქალი რა თქმა უნდა ამ ყველაფერს არ გეტყვის და რა თქმა უნდა იმას იტყვის, რომ მას სერიოზული ურთიერთობა სჭირდება. მაგრამ სიტყვები არის დეკორაცია. საქციელს უნდა მიაქციო ყურადღება. უბრალოდ დააკვირდი, რას სჩადიან ქალები და ერთხელ და საბოლოოდ დაანებე თავი ქალების მოსმენას და მათ ნათქვამზე ლამის მათემატიკური სიზუსტით ადაპტაციას. თუ ამ თამაშის წესები არ იცი, ვერანაირ ნორმალურ, ჰარმონიულ და მით უმეტეს სანამ სიკვდილი დაგვაშორებს პრინციპით ურთიერთობას შენ ამ რეალობაში უბრალოდ ვერ ეღირსები. შესაბამისად ვიმახსოვრებთ ამას, რომ ქალთა უმრავლესობას შეხვედრა და ურთიერთობა უნდა იმისთვის, რომ უბრალოდ სიამოვნება მიიღოს და გაერთოს. რომ მის ცხოვრებაში არსებული პრობლემებიდან გადაერთოს და ისიამოვნოს. ამიტომ დიალოგის 20-30% რაღაც ხუმრობებს, ჭკვიანურ ცანცარს და სწორი ფლირტის ელემენტებს უნდა შეიცავდეს. და მხოლოდ შემდეგ ვაბალანსებთ მაგ ყველაფერს სერიოზულობით და ფილოსოფიური საუბრებით. მხოლოდ ასე გამოდის ეგ ყველაფერი ის თამაში, რაც მათ უნდათ. ხოლო ამ თამაშს ყველაზე მეტად აფუჭებს შენი სერიოზული სახე და მოსაწყენი, ერთფეროვანი დიალოგი. არ არის მაგ დიალოგში საჭირო იმის ჩვენება, თუ რამდენად მაგარი ტიპი ხარ. ყველა მაგას აკეთებს და მაგიტომ არის ეგ მოსაწყენი. და თავისთავად არ არის საჭირო დიალოგის იმ კონტექსტში გადატანა, თითქოს ანკეტას ავსებდე. ანუ როდის დაიბადე, სად დაიბადე, სად სწავლობდი, რა დაამთავრე, რა ჟანრის სიმღერას უსმენ, რომელია შენი საყვარელი ფილმი, რამდენი გაქვს გარბენი, დანარტყამი ხომ არ ხარ და ასე შემდეგ. თუ შენ ამ შეცდომებს უშვებ, მაშინ ნუ გიკვირს, რომ უმეტესობა შენით არ ინტერესდება. იმიტომ რომ ქალი, შენ რომ შეხვედრას სთავაზობ, უკვე მაგ მომენტშივე იმას პროგნოზირებს, თუ როგორ ჩაივლის ეგ შეხვედრა. შეცდომა ნომერი 6. როდესაც მამაკაცი შეხვედრაზე იმ მოტივით მიდის, რომ ასე ვთქვათ ქალთან მთელი ღამე გაატაროს. მსგავსი ტიპის აზროვნების დამღუპველობის შესახებ არაერთი ვიდეო მიდევს, ამიტომ ახლა ცოტა სხვა რაღაცაზე მინდა რომ ყურადღება გავამახვილო. ანუ როდესაც მამაკაცი, რომელმაც ქალების დაკერვის რაღაც ტრენინგებს უსმინა YouTube-ზე და შეხვედრაზე მიდის იმისთვის, რომ ქალი უბრალოდ დააბოლოს. აი უბრალოდ დაფიქრდი, შენ თვითონვე თუ გრძნობ თავს კომფორტულად მსგავსი იდიოტობით, როცა ხარ დაკავებული. გამოდის, რომ იმის ნაცვლად, რომ ქალთან კომუნიკაციისგან სიამოვნება მიიღოთ ორივემ, იმაზე ხარ კონცენტრირებული, რომ იმ ვიღაც პიკაპ ტრენერის დავალებები 5-იანზე შეასრულო. რა მომენტში უნდა ვაკოცო მას, ვაიმე არ გაუშვა ეგ შანსიო. ეს უბრალოდ კონტრპროდუქტიულია. იმიტომ რომ ეს არის ძალიან დაბალი დონის აზროვნება. ოღონდაც ფეხები გავაშლევინო და დანარჩენი რაც იქნება. ქალები ამას გრძნობენ და სინამდვილეში ეზიზღებათ მასეთი მამაკაცები. ის შეიძლება წინააღმდეგიც კი არ იყოს პირველივე თქვენ შეხვედრაზე რომ მოხდეს ეგ. მაგრამ მსგავსი აზროვნების მქონე მამაკაცი ძალიან ბევრია და რატომ უნდა აგირჩიოს კონკრეტულად შენ. შესაბამისად, იქამდე სანამ შენს თავში იმ აზრს ატრიალებ თუ როგორ გავაშლევინო ფეხებიო, შენ უბრალოდ იმ უმრავლესობიდან ერთ-ერთი გამოდიხარ. და თან ქალის თვალში ხარ რიგითი საცოდავი ინტიმს მოწყურებული ბიჭუნა, რომელიც საღამოობით ხელჩართული ბრძოლით არის დაკავებული. ზუსტად ასეთი მიზეზებიდან გამომდინარე და სულ სხვა მიზნის მიღწევას ითვალისწინებს ჩემი ვიდეო კურსები. მაგალითად ერთ-ერთი მათგანი არის თავშეკავების პრაქტიკა, რომელიც გასწავლის თუ რა უნდა აკეთო იმისთვის, რომ ყველა საკითხში იყო ბევრად დაბალანსებული და თავშეკავებული. როდესაც ყველა იმ კურსს შეიმეცნებ და შენს ცხოვრებაშიც დაამკვიდრებ, შენ ხედავ, რომ ქალები აქეთ ცდილობენ რაღაცებს სხვადასხვა მეთოდებით. და ეს აბსოლუტურად ყველა მამაკაცმა იგრძნო, ვინც ზედმიწევნით ასრულებს მაგ ყველაფერს. და ეგ ყველაფერი ერთი ბანალური მიზეზის გამო მუშაობს. იმიტომ რომ მე რაღაც ხრიკებს არ გთავაზობთ და იმას არ გასწავლით, თუ როგორ უნდა გახდეთ მაგარი მექალთანე. ზოგადად მექალთანე არის მაგარი კაცის იმიტაცია.
იმიტაცია კი არ არის პროგრესი, პირიქით რეგრესია. მე გთავაზობთ თქვენს თავში არსებული სოფტის შეცვლას. ანუ მენტალურად გაძლიერებას, რომელიც არ არის არავითარ შემთხვევაში მარტივი პროცესი, როგორც ბევრს წარმოუდგენია. მაგრამ შედეგიც შესაბამისი აქვს. ერთხელ და საბოლოოდ უნდა შევიგნოთ ის, რომ არაფერი ღირებული მარტივად არ მოიპოვება. რა თქმა უნდა, რაც რთულად მოიპოვება, ყველაფერი არ არის ღირებული. და მათ შორის მაგის გარჩევაც, რომ შეძლო მაგაშიც დაგეხმარება და სინამდვილეში ეგ არის მთავარი. აქედან გამომდინარე, შეცდომა ნომერი 7. ვისაც ბიზნესი აქვს, კარგად მიხვდება ახლა, რასაც გულისხმობ. როდესაც შენ კლიენტები არ გყავს, კბილებით ცდილობ, რომ ჩაიჭიდო ყველას, ვინც კი დაინტერესდება, რითაც უბრალოდ აფრთხობ მათ. სინამდვილეში მარტივი მექანიზმია. იქამდე სანამ დახამებული ხარ ქალებზე, ვერ მოხიბლავ ქალებს. და ვისაც მოხიბლავ, ის შენზე ბევრად უარესია. შედეგად შენ კიდევ უფრო უარესი გახდები. ამიტომ ჯერ შენს თავზე უნდა იმუშაო. და როდესაც ამ რთულ გზას გაივლი, შემდეგ შენ თვითონვე აღარ მოგინდება ეგია ფასიანი ურთიერთობები. იმიტომ რომ მიხვდები, რომ არაფერი არც აზრი აქვს და არც კარგი დევს მაგ ყველაფერში. ანუ უფრო რომ გავამარტივოთ, სანამ გინდა, არ უნდა ხარ, ხოლო როცა აღარ გინდა, აქეთ უნდა ხარ. და როგორც ვთქვი, ამის იმიტირება არ გამოგივა, ამ სისტემას ვერ მოატყუებ. ქალები შეიძლება ვერ იაზრებენ, მაგრამ ძალიან კარგად გრძნობენ მაგას. ხომ გსმენიათ ქალისგან, რომ აი რაღაცამ ვერ მომხიბლა მასშიო და მაგიტომ აღარ მიდის მეორე შეხვედრაზე. სულ რომ კაცს ყველაფერი სწორად და ძალიან ეფექტურად გაეკეთებინა, სინამდვილეში ის უბრალოდ იმიტირებდა მაგარ კაცს. ქალი კი არაცნობიერად მიხვდა და აღარ უნდა მასთან შეხვედრა. ანუ ქალი არის იმ კლიენტივით. თუ შენ კბილებით ეჭიდები, ის ხვდება, რომ რაღაცის მოტყუებას ცდილობ. ახლა კი წარმოიდგინე, რომ შენ ისეთი პროდუქტი გაქვს, რომელიც მართლა ღირებულია და მას რეალურად სჭირდება კიდევაც და გამოადგება კიდევაც. შენ ინერვიულებ თუ არა იმაზე, რომ დათანხმდეს ნეტავო? არა, რა თქმა უნდა. თუ დათანხმდება მისთვისვე უკეთესი, თუ არა და ის კარგავს რეალურად ღირებულს, შენ არაფერს კარგავ. ასეთ ვითარებაში დროთა განმავლობაში შენი კლიენტების რაოდენობა სულ უფრო და უფრო გეომეტრიული პროგრესით იმატებს. უკვე კლიენტების რიგი გიდგას. ანუ როდესაც მამაკაცი იწყებს პრაქტიკას და დებს გარკვეულ ძალისხმევას, ნელ-ნელა ქალთა რაოდენობა, რომელიც მისით აქეთ ინტერესდება, იმატებს. შემდეგ კი უკვე ყველა დიალოგისთვის ფიზიკურად დრო არ ყოფნის და უწევს გაფილტვრა და ვიღაცების მათ შორის აქეთ დაიგნორებაც. რითაც კიდევ უფრო მეტად გეჭიდებიან ქალები და კიდევ უფრო მეტად ცდილობენ შენი დაქვემდებარების მოსაპოვებლად ბრძოლას. ახლა კი მერვე, ყველაზე გლობალური შეცდომა. როდესაც მამაკაცს ქალის შეყვარება უნდა. ეს მამაკაცთა ცალკე კატეგორიაა, რომლებიც სულ ვიღაც მუზას ეძებენ, რომლითაც აღფრთოვანდებიან. როგორც კი მამაკაცი მაგ მუზას იპოვის, აბსოლუტურად ყველაფერს აკეთებს, ყველანაირ თავის დამცირებაზე მიდის, ოღონდაც აი იმ კონკრეტული ქალის გულის გასაღები მოიპოვოს. ეს სტრატეგია თავისთავად უკვე თავშივე განწირულია. მაგ მამაკაცთა უდიდესი ნაწილი, რომლებსაც ეგავად მყოფობა სჭირთ, დიდწილად არ იკურნებიან. მათი ძალიან მიზერული ნაწილი იწყებს იმ პრაქტიკების გავლას, რასაც მე ვთავაზობ. უმეტესწილად ძალიან ზედაპირულად ცდილობენ ჩემი კონტენტის შემეცნებას. ისიც იმიტომ, რომ რაღაც ხრიკები მოიპოვან, რასაც თავიანთ მუზასთან გამოიყენებენ. ანუ ის კი არ არის მიზანი, რომ შინაგანად რეალურად შეიცვალონ, რეალურად გაძლიერდნენ. არა, უბრალოდ მუზა არის მიზანი. იმიტომ რომ თქვენი შინაგანი წყობა ისე არის დალაგებული, რომ სულ ექსტრემალური ვნების და მაქსიმალური დოზით ჰორმონების მიღება გინდებათ. და რაც ყველაზე სამწუხაროა, ამ ყველაფერს სიყვარულს არქმევთ. მაგრამ ეგ ეგრე არ მუშაობს, უბრალოდ თავს იღუპავთ. მოკლედ, შედეგად რა თქმა უნდა არაფერი კარგი მაგ ყველაფრიდან არ გამოდის. იმიტომ რომ სანამ მას გარეკილი აქვს ქალზე, ის ვერ მიხვდება როგორ ფიქრობს ქალი და როგორ ფუნქციონირებს მისი ლიმბური სისტემა. მას არ შეუძლია ქალში ინტერესის გამოუვიძება, არ შეუძლია მისი პროგნოზი. ის ვერ გრძნობს ქალის რეალურ მდგომარეობას. ის არ არის ვითარების მმართველი. ის ვერ აკონტროლებს სიტუაციას. და ეს არის უტოპია. რა უნდა ქნა თუ აღმოაჩინე, რომ მაგ მდგომარეობაში ხარ, ან იმ შეცდომებს უშვებ, რაც ჩამოვთვალე. და თუ პარალელურად გინდა, რომ რეალურად შინაგანად გაძლიერდე და გაუმჯობესდე. გთავაზობ შემდეგი ვიდეო კურსების გავლას. პირველი, ყველაფერი ქალების შესახებ. მეორე, ქალთან გაცნობა და ურთიერთობის დაწყება ძლიერი პოზიციიდან. მესამე, ურთიერთობის მმართველი. ეს სამი ვიდეო კურსი ჯამში უკვე არის 4 საათნახევრის მასალა, რომლებშიც ძალიან ბევრი პრაქტიკული ინფორმაცია დევს. შეგიძლია გადახვიდებ მულზე, დაათვალიერო ვიდეო კურსები, შეიძინო, შეიმეცნო და უკვე დღეიდან დაიწყო ნელ-ნელა და ეტაპობრივად შენი თავის ცვლილება. შესაძენად მომწერე WhatsApp-ზე.